Rani Kavtaradze, ახალი გუნდის ახალი წევრი, ექიმი ანესთეზიოლოგ რეანიმატოლოგი. Ანი Kavtaradzes რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან შეხვდით, სადაც მან პირველი პროფესიული ნაბიჯები გადადგა, სადაც ისწავლა სიგუდილთან ბრძოლა. Ჩემ პროფესიაში მიყვარს ის, რაც მიყვარდა ბავშვობიდან, ადამიანების სიცოცხლის, ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება და სიცოცხლის გადარჩენა, სიკვდილთან ბრძოლა. Პირველ წლებში წიგნებს უთენა ღამეები, შემდეგ პაციენტებს. Ანი გიყვება, მისი როგორც ანესთეზიოლოგ-რეანიმატოლოგის კარიერა რთული იყო, საბაზისო თუ კლინიკურ ეტაპზე. Ეს არის გზა, რომელსაც ყველა დამწყები ექიმი გადის. Სამედიცინო სერვისები ერთის მხრივ ექიმისთვის და მეორეს მხრივ პაციენტისთვის შეიძლება ითქვას, რომ არასრულფასოვანია. Ხარისხი, რომელიც უნდა მიიღოს ერთმა ან მეორე მხარემ, მიუღწეველია დღევანდელი მოცემულობით და კმაყოფილების შეგრძნებაც ორივე მხარეს, რა თქმა უნდა, არ არის ის, რაც უნდა იყოს და ეს ყველაფერი შესაძლებელია უკვე ძალიან დიდი ხანია. Ანი მათ შორის არ არის, ვინც მთელი ცხოვრება ელის, ცხოვრება თავისით როდის შეიცვლება. Წამალი დაიდოს, ითხოვდა აქონდროპლაზიით დაავადებული ბავშვების დედებთან ერთად. Წამალი დაიდოს, ითხოვს ქრონიკული დაავადებების პაციენტებისთვის, რომლებსაც უგვიანებენ ჩანაცვლებით თერაპიას. Იქ იყო, სადაც პანდემიის არასწორ მართვას აპროტესტებდნენ და ამის შედეგს 17000 დაკარგულ ადამიანს და იყო ერთ-ერთი, ვინც მისი ალმა მატერი რესპუბლიკური საავადმყოფო გიგანტურ დეველოპერებს ხელიდან გამოგლიჯა. Დეველოპერებთან ბრძოლა საკუთარი სახლიდან დაიწყო. Kavtaradzes ქუჩაზე შემორჩენილი პატარა გამწვანებული კუნძული 4-20 სართულიანის ჩადგმას გადაარჩინა. 2011 წლიდან პარტიზანი მებაღე ვაკის პარკში მორიგეობდა სასტუმროს მშენებლობის არდასაშვებად. Პროტესტი მქონდა წინამთავრობის დროსაც, მაქვს ამთავრობის დროსაც და ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის მართველი. აი ეს 2012 წელს მივეცი ქართულ ოცნებას ხო სამწუხაროდ მე მგონი არ ვიცი, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ იმ დროისთვის ცვლილება იყო საჭირო. Სამწუხაროდ იმ რეალობიდან გამომდინარე, რაც ჩვენ დღეს დაგვიდგა 12 წლის თავზე და რეალურად კიდევ დამატებით 12 წელი დაგვაკარგინეს, მაგრამ ალბათ იგივე მომენტი რომ დაბრუნდეს, ისევ მივცემდი ხმას, იმიტომ რომ თვლიდი და დღესაც ვთვლი, რომ ის მთავრობა მაშინ უნდა წასულიყო. ეკოაქტივიზმი არ იყო, რამაც ანის პირველი მწვანე ფერადი ბიზნეს გეგმა უკარნახა. ბაჩო, გამარჯობა. მას შემდეგ, რაც გადავწყვიტეთ მე და ჩემ ახლანდელმა მეუღლემ, რომ ოჯახი შეგვექმნა, ეს იყო 2013 წელს და დავიწყეთ თანაცხოვრება, ის იყო ერთ-ერთი ტელევიზიის თანამშრომელი, რომელიც ქორწინებიდან რამდენიმე თვეში გამოუშვეს სამსახურიდან, ისე რომ დაიშალა ფაქტობრივად ეს ტელევიზია და აღმოჩნდით რაღაც ისეთი რეალობის წინაშე, მოულოდნელი რეალობის, ანუ ის ადამიანმა, ხელოსნით ესე ჩვენი ქართული ქართველი მწერლების, პოეტების გამოთხოვნით. ყვავილებს ეს მაგარია. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი ქორწილი დავაორგანიზეთ ჩვენ თვითონ და ყვავილებითაც ჩვენი ხელით გავაფორმეთ. შეიძლება ეს ერთჯერადი და ჩვენებით იყო, მაგრამ იმ მომენტში, ან მეც განწყობა ესეთი მქონდა, ვინაიდან ქორწილისთვის ემზადებოდი. ამა რაღაცნაირი, არ ვიცი, მიზიდულობის ძალა გააჩინა და მაშინვე მქონდა იდეა, რომ მქონოდა ჩვენ ერთად ყვავილების მაღაზია, რომელსაც ორივე მივაქცევდით ყურადღებით. ჩვენი პირველი შვილი რო დაიბადა, ორ კვირაში უკვე მზად იყო გასახსნელად და გავხსენით კიდევაც, მიხედავთ, რომ სირთულე ახდა ამას. ახლა გვყავს სამი შვილი, სამი გოგო გვყავს, რაც ძალიან გვიამაყება და რაც ყველაზე მთავარია, მამას ამაყება, რომ სამი გოგო ყავს და ეს ძალიან მაბედნიერებს. ახლა ვიყოფებით დაბა ფასანაურში, ეს არის ჩემი ბებიის და პაპის სახლი, ეზოკარი, რომელიც ძალიან მიყვარს. აქ მაქვს გატარებული ბავშვობის ნახევარი, შეიძლება ითქვას, და ამავე ეზოში რამდენიმე წლის წინ მე და ჩემმა მეუღლემ გადავწყვიტეთ, რომ აგვეშენებინა რესტორანი სახელად გუდა.
გუდაში ფეის კონტროლი მოქმედებს. ამ ზღურბლის გადალახვა შეუძლია სტუმარს, რომელიც აღიარებს საქართველოს, უკრაინის და მოლდოვის ტერიტორიულ მთლიანობას. ხოლო პუტინს ომის დამნაშავეც ცნობს. ფასანაურული ხინგლის შეკვეთამდე კიდევ ერთი ჩეკპოინტი Wi-Fi-ა. Wi-Fi სახელი არის აფხაზია ის ჯორჯია და პაროლი არის სამაჩაბლო ის ჯორჯია. Ani მეუღლესთან ერთად გუდას 4 წელი აშენებდა. Ბევრ რამეს მათ შორის საკუთარი ხელით. Სითბოს შესაქმნელად და ძვირფასი კავშირების აღსადგენად იყენებდა ამბებს, რომელიც თვითონ ახსოვდა. სტუმრები გრძნობდნენ. Აი თელ ამ პროცესში წარმოვიდგენდი, როგორ ვაბრუნებდი იმ ნივთებს, რომელიც ჩვენს შედარებით ახალ სახლში ქონდა გადატანილი და ეს არის ბებიაჩემის და პაპაჩემის მშობლების მიერ გადაცემული ნივთები, საერთოდ არ არის ძვირფასი თიხის ქოთანი ან გუბი, ხის ან ნაბადი, რომელიც გვაქვს, ან სკივრი, რომელიც ბებია ჩემის დედას ეკუთვნოდა, რაღაც სამზითვო სკივრი იყო. ასე შეიძლება მატერიალური ღირებულება არ აქვს, მაგრამ ძალიან ძვირფასია ჩემთვის, იმიტომ რომ კავშირია და ბმარის ჩემს წარსულთან ან წინაპრებთან, რომელიც ამ მთაში მყავდა. Ucrainii s-au mizdat că bistanave gude samokala coțina armde gobis platforma de gadaikza. Ucrainii lideunile bistuis, romle bitsa cartoelul și amgzi ce modiodnen, es nugeșiiho. Rusii migranti ebis madazeki, chans sudat mokmedepta. Gude piroeli restorani iho, romelis masobrivi rusuli kiberșete bism scherpli gahta, da Google zeda TripAdvisor ze ratingi gaunat gurta. Instagram ze modiodat erile bi mukaris, rom centaliana hosvart ruseta, narodeseci sini șemovlent ankebit. Ველები ჩვენ ვიქნებით, ვისაც ამ ტალკით ჰაერში აწევენ. Anim dahmareba Facebook-ზე ითხოვა. Ეს მოგეხსენებათ ჩვენი თამაშია და ურიცხვი მხარდაჭერა ქართველების მხრიდან არ გაკვირვებია, მაგრამ გუდას რეიტინგი პირვანდელ ნიშნულს უკრაინიდან გამოქვეყნებული შეფასებებითაც უბრუნდებოდა. იქიდან კი არა მარტო ვარსკვლავები მოდიოდა. Წერილების, რომლითაც ისინი გამოხატავდნენ სოლიდარობას აი ამ პროცესში, მადლობას იხდიდნენ, ძალიან მადლიერები იყვნენ და გამოთქვამდნენ სურვილს, რომ ომის დასრულების შემდეგ ისინი აუცილებლად ჩამოვიდოდნენ ჩვენთან და ასეთები ყოფილა სხვათა შორის, როცა ცოტა შენელდა და დაწყნარდა სიტუაცია, ჩამოვიდნენ. Sanam დაწყნარდებოდა ომის პირველივე დღეებში, როგორც კი უკრაინაში მედიკამენტების დეფიციტი გაჩნდა, ანიმ ფულის შეგროვება დაიწყო და 150.000 ლარის ღირებულების პირველადი აუცილებლობის წამლები შეიძინა. Რა საჭიროება ექნებოდა ზუსტად იცოდა, გამოცდილება ჰქონდა. 2008 წელს ის ჯერ კიდევ რესპუბლიკურ საავადმყოფოში მუშაობდა და ჩვენს ჯარისკაცებს მკურნალობდა. ტვირთს უკრაინელი ექიმებისთვის ეწერა საქართველოს ხალხისგან, განსხვავებით საქართველოს მთავრობის ამანათისგან. ჩვენმა დაქირავებული ბულმა ხალხმა ჩვენი ფულით ნაყით დახმარებას სამარცხვინოდ რომ მიაწერა საქართველოს მთავრობისგან. Წავიდა უკვე ჩემი ცხოვრება 9 წელი წინამთავრობის დროს და 12 უკვე ამ მთავრობის დროს. მიუხედავად იმისა, რომ მაქვს პროფესია, მიუხედავად იმისა, რომ მაქვს ბიზნესი, ოჯახი, რომელზეც უნდა ვიზრუნო, ვცდილობ, რომ ვაჩვენო ადამიანებს, შეუძლიათ იყვნენ აქტიური მოქალაქეები, აი ამ ყველაფრის მიუხედავად, იბრძოლონ უკეთესი გარემოსთვის, უკეთესი მომავლისთვის და იმის გამო, რომ აი ეს მთელი ჩემი ენერგია, რესურსი სულ ამ პროტესტში იხარჯება და სისტემურ ცვლილებას ვერ აღწევენ ჩემნაირი ადამიანები, დღისით თუ ღამით, რუსეთთან თუ ადგილობრივ პრობლემებთან ბრძოლაში და საბოლოო ჯამში ვდგავართ ისევ ჩრდილოეთის კურსის გზაზე, რომელიც ჩემთვის არის კატეგორიულად მიუღებელი და მე არ ვაპირებ, რომ ჩემი შვილები ვაცხოვრო რუსეთში. Ხდება ხოლმე, რომ პლაკატებს და ბეჭდას ითხოვენ, რაღაც დიდ პლაკატებსაც კიდულობენ, რომ ხელით რაღაცები დაწერონ. ჯენზის გამოსვლა რო იყო, მაშინ აქტიურად ითხოვდნენ საღებავებს, საღებავები მიქონდათ, სახის მოსახატად, ბანერებზე სახატავად. Თითქმის რა მთელი თბილისი გამოვიდა ჩემი მეზობლებიც, მათ შორის ბავშვები, რომელსაც პატარაობიდან ვიცნობ, რა 13 წელი აქ ვარ უკვე. Პატარები მახსოვს უკვე დიდები არიან და ისინი აქტიურობდნენ, რომელიც იდეაში მანამდე არ მინახავს მე, ხა აქციების მეძე რა უყოფილო არ, მაგრამ ძირითადად სულ ერთი და იგივე სახეები იყო ხოლმე, რა ყველა ცნობდით და აი ქუცებ გამოვიდა ხალხი, რომელსაც აქ კი ვცნობდი როგორც მეზობელს, მაგრამ იქ არ მინახავს რა. Მარტის აქციები, როცა ფალიაშვილის ქუჩის ბავშვებმა ტრანსპარანტების დასამზადებლად მთელი მაღაზია გაზიდეს, პირველი შემთხვევა არ იყო, რამაც ლევან ყურაშვილი დაარწმუნა, რომ მცირე ბიზნესი მგრძნობიარეა ყველაფრის მიმართ, რაც ქვეყანაში ხდება.
და სადაც ბევრი არასწორი ხდება, მყიფე. Ეს არის ხელა ბიზნესი, რომ რაღაც დიდი ქონება დააგროვო ხო და რაღაც დიდი დანაზოგები ქონდეს, რომელთა შეგვიძლია აუშვათ იცხოვრო ნახევარი წელი. ქვენთან რაღის ფერადი ისა ერთი ქსეროქსი, ერთი გვერდი. 50 თეთრი გვერდი. ყველა მცირე მეწარმე გადის ზღვარზე რა. 2-3 თვე იმუშავა, ვერ გაკაჩა, წავიდა. ახალი მოვიდა, იმანაც 2 თვე იმუშავა, მე ისე წავიდა. არს. ქვეყანაში ცხოვრობენ, მე მგონია რომ იქ თავარი არის აი ესეთი ძირე და საშუალო ბიზნესები, რომლებიც ასაქმევენ ადამიანების ძალიან დიდ რაოდენობას. ეს თავარი ეკონომიკის მამოძრავებელი არის ეს ძირე და საშუალო ბიზნესი, რომელიც ამ ქვეყანაში ძალიან ცუდ დღეშია, რბილად რო თქვა. ლევან ყურაშვილის პატარა საკანცელარიო მაღაზია დახურვას იმან გადაარჩინა, რომ ამ 30 კვადრატულ მეტრში ქირის გადახდა არ უწევს. ეს შეიძლება ითქვას მისი ოჯახური ბიზნესია, რომელიც მისმა მშობლებმა ქუთაისში 90-იან წლებში დაიწყეს. მე მგონი 200 თუ 300 მანეთი ჯერ კიდე მანეთი იყო მაშინ. ის ეს ხეს მეზობლისგან და ესე დაიწყო რა. როცა ქუთაისის ფიზიკა-მათემატიკური გიმნაზიის ამთავრების შემდეგ ლევანმა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტზე ჩააბარა და სტუდენტური სამსახურის მოძიების საჭიროება დაუდგა. ხელი იმ საქმეს მოკიდა, რაც მეტნაკლებად უკვე იცოდა და არც მრჩეველის მოძიება გაუჭირდებოდა. 2008 წელს ომის დაწყების დღეს ვიყავით ლაშქრობაში დასავლეთ საქართველოში, საიდანაც ჰქონდა მშობლების რეკვა, რომ რაღაცა ომი დაიწყო და შემდეგ ჩავდივარ ქუთაისში და ანუ უკვე ომი მიმდინარეობს და ვარ ქუთაისის სახლში და ეს იყო განცდა, როცა არ იცი რა გააკეთო, აი მიწეობის განცდა როგორ ხო არის, არაფერი არ შეგიძლია, შე ვერაფერს ვერაკეთებ და წუთი-წუთზე დღე-დღეზე ელოდები, როდის რუსები შემოვლენ და არ იცი რა უნდა გააკეთო. ლევანი მათ რიცხვში არ არის, ვის თავს ზემოთაც ძალა არ არის. ასეთები სხვებიც იპოვა და 2008 წლის ომის შემდეგ მათთან ერთად ჩამოაყალიბა ორგანიზაცია აისი. სამხედრო სალაშქრო საქმე ჯერ თვითონ ისწავლეს და შემდეგ ასობით დაინტერესებულ ახალგაზრდას, როგორც ინსტრუქტორებმა გაატარეს იგივე კურსი. ტრენინგი უმწეობისა და რუსული არმიის უძლეველობის მითების წინააღმდეგ. ომს არიგებს პროფესიონალი სამხედრო დიდომს. ომს იგებს ყოველთვის სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც ზადარი დაიცვას საკუთარი ეზო, საკუთარი სახლი და საკუთარი ოჯახი. ეს იგებს ომს. ჩვენ გვახსოვს კიევის კადრები, როცა ჩაულებრივი ადამიანები მოლოტოვის კოქტეილებს აკეთებდნენ, მაგრამ მათი უმრავლესობა კიევში ცავდა და ის ხალხი, ვინც პირველი წინააღმდეგობა გასწია უკრაინაში, რა თქმა უნდა, პროფესიონალ არმიასთან ერთად სპორტული ტანსაცმლით და სანადირო თოფით გავიდნენ რუსების წინააღმდეგ საბრძოლველად და ეს იყო ეგრეთ წოდებული ტერდაცვის ბატალიონები, რომელიც ამ 1-2 თვის შექმნილი იყო, მაგრამ ხალხი საკუთარი იარაღით ფორმის გარეშე გავიდა და რუსების წინააღმდეგობა გაუწია. ეს ამ ადამიანების წინააღმდეგობა იყო პირველი, რამაც რუსეთი გააჩერა. ეს მინდოდა, ჩვენ გვინდოდა, რომ გაკეთებულიყო საქართველოშიც ჯერ კიდევ მაშინ, როცა დაიწყეთ აი ეს კეთება. ჩვენი მიზანი იყო, რომ უკვე სახელმწიფო ცენტრალიზებულად ჩართულიყო ამის კეთებაში. შეიარაღებით და სამხედრო საქმით ისედაც დაინტერესებული უკრაინის შიდა პოლიტიკას იქამდეც აკვირდებოდა. 2022 წლის 24 თებერვლის შემდეგ კი აქტიურად დაიწყო წერა. შეიძლება ითქვას ცხოვრება უკრაინის ომით. ცდილობდა ზომიერება შეენარჩუნებინა და რაც უფრო ზომიერი იყო მისი ოპტიმიზმი, მით მეტი დაინტერესდა ობიექტური ანალიტიკური პუბლიკაციებით. გაიზარდა მისი ფოლოვერების რიცხვი Facebook-ში და მაყურებლები სატელევიზიო ეთერებში. ასე გახდა 35 წლის იურისტი ლევან ყურაშვილი სამხედრო ანალიტიკოსი. პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ შემიძლია ყოფილიყავი ჩუმა და არაფერი მეკეთებინა. ჩემ პატარა ბიზნესი მეკეთებინა, აგერ ეზოში რაღაცა პატარა ბაღი, ბოსტანი. მაგრამ არსებობს მომენტები, როცა უბრალოდ ჩუმად ვეღარ იქნები. შენთვის ვეღარ იქნები, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაღაც მომენტში მაინც შენ შეგეხება აუცილებლად. ეს მინდა რომ ადამიანებმა კარგად გაიგონ, რომ ეს კომფორტის ზონა ყოველთვის თავდება სადღაც, როცა ბევრი რამე არასწორად მიდის. ეს საკუთარი ოჯახი ხო ამ ქვეყნის ნაწილია. ჩემი ოჯახიც რომ უკეთესად ცხოვრობდეს, ამას ჭირდება უკეთეს ქვეყანაში ცხოვრება. და მე თუ ამის საშუალება მექნება, რომ ეს ყველაფერი შევცვალო და მარტო ჩემი ოჯახი კი არა, სხვებიც ცხოვრობენ უკეთესად, ხო ეს ხო ყველა ერთმანეთზე გადამულია. ეს არის რაღაცა ალტრუიზმი, ეს არის პრაგმატული მიდგომა საკითხის მადგენ. შენ სირგულ თუ ცხოვრობენ არა ღარიბი, არამედ მდიდარი ადამიანები, შენ უკეთესად ცხოვრობ ბუნებრივად. პირადი ამბიციაც მაქვს, რომ რაღაცები შევცვალო ამ ქვეყანაშიც.
მე ამისთვის მზადვა რომ ეს ყველაფერი ჩემი რაღაცა გვერდზე გადავდო და დღე დაღამე ჩავდო ჩემი ენერგია ამაში რომ ეს საქმე რაღაცნაირად გამოვიდეს. ჭამა. გამჩერდა. ლევანმა 3 წლის წინ თბილისთან ახლოს მიწა შეიძინა და ოჯახთან ერთად ძეგვში დასახლდა. ახლა ხელი ისეთ საქმეს მოკიდა, მანსარდა წელსაც დაუმთავრებელი დარჩება. ეს არის გინკო. სადაც ჩემი გამოყვანილი. როგორც ამბობენ, ყველაზე ძველი ხეა, რაც შემორჩენილია დღემდე. ეს დალისხმევა შეიძლება ადამიანს უბრალოდ დენდროლოგიურ ვნებაში ჩამუთვალოთ, ან შევეცადოთ მისი ხასიათი ამოხსნათ. მოთმინება და შორს მჭრეტელობა. ალბათ ამას უნდა მივაწეროთ კაც თესლიდან რომ გამოყავს ყველაზე ნელა მზარდი ხე, შვილთა შვილებისთვის. გეგმა კი რომელიც ბოლო დროს დასახა, არც ისე გრძელვადიანია. პოლიტიკას კეთდება დღეს პოლიტიკოსების გარეშე, რეალურად ადამიანებს არ უნდათ პოლიტიკოსების დანახო. ეს არის სერიოზული პრობლემა. იმიტომ რომ იმ მოცემულობაში, როცა ადამიანი ამბობს არც ერთი მინდა და არც მეორე, ყოველთვის იგებს ის, ვინც არის ხელისუფლებაში. ეს არის შესაძლებელი აუცილებლად. იმიტომ რომ ადამიანებმა უნდა ირწმუნონ, რომ ცვლილება არის შესაძლებელი. ის ადამიანი, ვინც მიდის არჩევნებზე და ხმას აძლევს ოპოზიციას, რეალურად ისიც გამოდის კომფორტ ზონიდან, იმიტომ რომ ის აძლევს ხმას ცვლილებას. ცვლილება ყოველთვის არის დისკომფორტი. ადამიანებს არ უყვართ ცვლილებები და უყვართ სტაბილურობა. ამიტომ ადამიანს რო კონდეს мотиваცია რომ რაღაცეებს შეცვალოს, თუნდაც შენ რომ ოპოზიციაში ხარ, ხმა რომ მოგწეს, მაგას ჭირდება გულწრფელობა და ის ადამიანი უნდა დაარწმუნო იმაში რომ შენ უბრალოდ იმიტომ კი არ გაძლევს ხმას რომ რაღაც ერთი შეცვალოს მეორეთი, არამედ რეალურად შენ შეიძლება რაღაცეები უკეთესად გააკეთე. მისი ცხოვრებისთვის წმინდა პრაგმატული ინტერესი უნდა ქონდეს. მიჯიბეს რა ამით შენ რომ ხელისუფლებაში მოხვალ. თორემ ერთ სახელს და გვარს, მეორე სახელს და გვარს, რატომ შეცვლის თავს, რატო აიტკიებს? ეს არის ტერიტორია, სადაც გავავეთ. საკუთარი ოჯახის სამყოფი ბოსტნეული ლევანს თვითონ მოყავს. ამას უწოდებენ განვითარებულ ქვეყნებში მდგრად მეურნეობას. ჩვენ კი სამებაღეო სეზონის და მისი პოლიტიკური კარიერის დასაწყისში იმით დავინტერესდით, როგორ ხედავს ამ ქვეყნის მდგრად განვითარებას. დაპირებებშიც ისეთივე ზომიერია, როგორც რუსეთ-უკრაინის ომის ანალიტიკაში. ჩვენმა მასპინძელმა, ახალგაზრდა მიზანდასახულმა, გამბედავმა კაცმა ფართო ინტერესებით შესანიშნავად იცის თავისი ბოსტნის საზღვრები და არაპირებს ვინმეს დაანებოს ქვეყანა საკუთარ უკანა ეზოდ აქციოს. ადამიანებს აქვთ პოლიტიკის მიმართ აპათია, გულაცრუება და ასე შემდეგ. ამ დროს ბუნებრივად ჩდება ახლის მოთხოვნა. ის, რაც მანამდე ხდებოდა, თუ შენც იგივენაირად აკეთებ უბრალოდ ახალი სახეებით, მაშინ არაფერი არ იცვლება. თავარი არის რომ ადამიანები უნდა გრძნობდნენ რომ შენ მათიანი ხარ, შენ მათთან ერთად გინდა რაღაცებს გაკეთება. ის კი არა რომ ხმა მომეცით და მე იქ წავალ და кай ბიჭი ვიქნები და რაღაცებს შევცვლი. არა, ეს ადამიანები ამ პროცესში უნდა იყვნენ ჩართულები მაქსიმალურად. ეს ქვემოდან ზემოთ უნდა დემოკრატია ზოგადად ესე მუშაობს ქვემოდან, ზემოთ მუშაობს ვერტიკალზე, არ მუშაობს ვერტიკალზე, მუშაობს ბიზნესმენის დემოკრატია. როცა ზემოთ თვითონ არის და დანარჩენები ყველა ქვემოთ. ახლები არიან ახლები არამხოლოდ ამომრჩევლებისა და კონკურენტებისთვის, ერთმანეთისთვისაც. ამ ერთობაში აქვთ განცდა, რასაც აკეთებენ მნიშვნელოვანია. მათ ბიოგრაფიას, ცოდნას, შრომას, იდეას მნიშვნელობა აქვს. მათ სიტყვას აქვს ფასი. პოპულიზმში ყოველთვის გაჯოვებს ხელისუფლება, რომელიც თავისთავად უკვე პოპულიზმია. პოპულისტია პოპულიზმით მოვიდა ხელისუფლებაში. მათ ამ ველზე ვერ აჯობებ, იმიტომ რომ მათ აქვს ბევრად მეტი ფინანსური რესურსი, ბევრად მეტი მედიური რესურსი და უტიფრობაც, რა თქმა უნდა, მაშინ თავზე ხელი უნდა აიღო და იკადრო ყველაფერი, მაგრამ მანდაც ვერ იქნება წარმატებული. ქონია ჩვენ ასეთი მაგალითები სამწუხაროდ, როცა თავზე ხელი აუღიათ და ბევრ რაღაცას დაპირებიან, ამას შედეგი არ მოუტანია. ამიტომ ახალი უნდა სადოს ყველა, მარტო ჩვენ კი არა, ვინც დაუშვა დღეს ვიწყეთ. ყველა იმ ადამიანებმა, ვინც დღეს პოლიტიკაში არიან, უნდა სადონ იყვნენ უფრო მეტად გულწრფელები და უფრო მეტად უშუალოები ადამიანებთან. სხვა გზა არ მქონდა ჩემი შვილებისთვის, ასე აგვიხსნა პოლიტიკაში მონაწილეობის გადაწყვეტილება ანიკა ავთარაძემ. მაქვს ამბიცია და შემიძლია შევცვალო, იყო ლევან ყურაშვილის პასუხი იმავე კითხვაზე. ახლები უკვე რამდენიმე თვეა ბეჯითად მუშაობენ პროგრამაზე, არა დაპირებებზე, არამედ საყოველთაო შეთავაზებაზე. მოდი ახალი ვცადოთ, მოდი ვცადოთ ერთად.